Diabetes საერთაშორისო ფედერაციის წევრი, ენდოკრინოლოგიის პროფესორი ბატონი რამაზ ყურაშვილი გახლავთ ჩვენთან სტუდიაში და ყურადღებას გავამახვილებთ ორსულთა დიაბეტის შესახებ. დილობშიდობის რამაზ. მოგესალმებით თქვენ და მაყურებლებს. Ბატონ რამაზ, როგორც აღნიშნე, უნდა ვისაუბროთ ორსულთა დიაბეტის შესახებ. ეს ალბათ ძალიან სათუთი თემა, ვინაიდან ორსულობას ეხება, ვინაიდან მომავალთაობას ეხება და ძალიან საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება, თქვენი რჩევები, რომელსაც ჩვენს მაყურებელს გაუზიარებთ. Თუ რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის დადგენა იმისა, თუ რა ეტაპზე არის ორსულობის პერიოდში დიაბეტი, შეძენილი არის შემდგომ ორსულობისა, თუ მანამდე არსებული არის ეს პრობლემა ორსულებში. Და რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ მართავთ ამ ყველაფერს და რამდენად უნდა მივაქციოთ ყურადღება. Დიდი მადლობა, რომ ასეთ საინტერესო საკითხს მიაქციათ ყურადღება თქვენ. Მსოფლიოში გამოყოფილი პრიორიტეტი არის. Yeah. Რო შეხვდით მის მერე, უკვე ლაპარაკია იმაზე, რომ მსოფლიოში 1 მილიარდი არის დიაბეტიანი პირი. ამათგან ნახევარში დადგენილია დიაგნოზი. მეორე ნახევარში არ არის დადგენილი, მაგრამ მათ აქვთ დიაბეტი. Yeah. დიაბეტის წამყვანი ქვეყნები არის, სადაც ყველაზე მეტად არის გავრცელებული, ჩინეთი და ინდოეთი. Pakistani, შეერთებული შტატები მეოთხე ადგილზე არის. Რის ხარჯზე? Ცით ადგილობრივი მოსახლეობა კი არა, ემიგრანტების ხარჯზე არის. Შავკანიანების, ინდიელები ადგილობრივი, რომლებიც გარკვეულ წილად საუკუნეების განმავლობაში დაჩაგრულები იყვნენ, მათ აქვთ ეს დაავადება. Რა შეეხება ორსულებს, 21 მილიონზე მეტი არის დაავადებული ორსული ქალი, ან ორსულობასთან დაკავშირებული აი პრობლემებთან დაკავშირებით. Ეხლა ერთი ჯგუფი არის, ვისაც დიაბეტი აქვს ორსულობამდე. დიაბეტიანია თვითონ და ასეთი საკითხი არის, იცით, შეიძლება ყავდეს მათ შვილი და ეყოლება თუ არა მას ჯამთელი შვილი. Თუ დიაბეტი მოვლილი არის, მას ეყოლება ჯამთელი შვილი. Და თუ დიაბეტი მოვლილი არ არის, არათუ ბავშვი იქნება ავანტყოფი, არამედ მას საერთოდ არ ეყოლება შვილი. Unda diabetes mouaros. 400000 მაყურებელს თუ რა იგულისხმება დიაბეტის მოვლაში ბატონო რამაზ? დიაბეტის მოვლაში ის იგულისხმება, რომ სანამ ჩაისახებ ბავშვი დაორსულდება, მანამდე უნდა იყოს ნორმალური მაჩვენებლების სისხლის შაკრი, სამი თვე მაინც. რომ ჩაისახოს ნორმალურ სიტუაციაში და ნაყოფის და მოხდეს ნორმალურად. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამიტომ განათლება უნდა იყოს. აქ როგორ არის ხედავთ დასაწყისში თუ დიაბეტი აქვს, ის არის ენდოკრინოლოგის ავანტოპი, ქალბატონი, ხო? ქმარიც უნდა იყოს მისი განათლებული. Ამ დიაბეტიან ქალს საერთოდ ერჩის, ხო ისეთ როგორ არის ნათესავები, ერთი მხრივ, მეორე მხრივ, ქმრის ნათესავები და დედამთილი უნდა იყოს განათლებული. Მან უნდა იცოდეს ინფორმაცია, რომ ნაყოფი არ იქნება დიაბეტიანი თუ მოვლილია. Და ამ მოვლაში და ჩასახვაში მისი შვილის მონაწილეობას, мама, ანუ ოჯახის ქმარი ამ ქალბატონის, ვისაც დიაბეტი აქვს. Მოსორია, ახლა მონაწილეები ამ როლებების აქვს. უნდა იყოს დედა ჯამთელი და მამაც ჯამთელი უნდა იყოს, რომ საშვილოსნოში იმ ბინაში, სადაც ნაყოფი ცხოვრობს, ცხნარახევარი თვე უნდა იყოს ჯამთელი. არ უნდა იყოს არავითარი მიკრობები, არ უნდა იყოს იშემია, სტრესი, ტრავმა. Და ასე შემდეგ, უნდა განვითარდეს ნორმალურად. Ავს არაფერი არ ის ჩოულებრივი იქნება, განსხვავებული არ იქნება იმ დედებისაგან დაბადებული შვილების, რომელთაც დიაბეტი არ აქვს. მეორე მხარე არის, ახლა თქვენ ბძანეთ უკვე ორსულობის დროს დაავადება, ეს ბევრად დაღემატება რასაკვირველია ორსულობამდე არსებულ დიაბეტს. უეცრად წარმოიშობა. ეს ორსულობა თითქოს მოდელია, იცით, რაღაც ექსპერიმენტალური მოდელებით არის დიაბეტის. Pentru că hormonii, რომლების ჭარბად არ არის ორსულობის გარეშე, ორსულობის დროს მომატებულია. Ეს ყველა ჰორმონი ემტერება ინსულინს, ინსულინის სეკრეციას. Ახლა კიდე რისკის ფაქტორები, ფაქტორები, რომელიც ხელს უწყობს რომელიღაც დაავადებას, კი არ ანვითარებს, ხელს უწყობს. მაგალითად, ეს ემანსიპაციასთან დაკავშირებით, ქალები უფრო გვიან თხოვდებიან, ხო, სწორია, მთელ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც. ისინი კარიერას თავის სამსახურებრივ საფეხურებს მაღალ ასვლას მეტ ყურადღებას აქცევენ და ამიტომ არ ზრუნავენ იმაზე, რომ მათ შექმნან დროზე ოჯახი,
adre da curtilden, da jamterișuli gaicinon. Am asta în tăt, asaktan, în tăt, hoț, nobiliaris, rozda, hoțitris mere, rozda, hoțitris mere, cali uprumețit solis, vidre ahalgaz da perioci. Eses riskis factoria, insulin rezistentoba. Dava de bebit smetiare. Da, sunt genetici, dava de bebit. Diabetiani cali, rad supru adregat hodeba, muli liekneba, diabet de gaicin, șul suketesia. Îmi dau rămas amorsul obisnuit să el odebam teleriigi riscă bii tircnis funcții supriv, mcheudul obisnuit chiarischi supriv, amas ramdeni mi-a dat mieni ulis profesionale bii. Gansa cu trebuit rato me magus amas unda capșire bii gamachule buli uratere boda tzodna. Rodesa tzakartulo davouki de beligahta, otomuza tertmetris bolos, otomuza tormetzas, o europis dam sopulioșe greba, kalak pragaș. Da, ce nu mai momsa de pule bici ce aveți tica. Unda migion diabetis soplio federația și Ruseti, atât de smere mires, da Ucraina, da sva republica bi. Holod Baltic is sami republica mires, ce n-a netat otmos da totmetels, da manam de candidat de bebe ca vedeți, ce n-a srulim harta ce era conda America le visea. Da Ruse bi tu sunt avisi ruli ar conda, ca tu alisi ne bulde sva republica pse abzoden. Oba de exasru ar opili una nisinida, ca zilti nu, sulături azerița, măcar este rogul Varșavis pacti de NATO. Ce le zic, țalke, vikinevit, NATO, țalke, hozda, anu, federația, soplio, țalke, Europi, țalke, da, Ruseti, țalke, da, hoda, republica, vi mati colgi squash. Englisele, bici, n-am de gigam o vide namis, me gubani pop de Nigerie, mi o ani am stomase, da, i se uhria la azi, ca si su gati, tata și ea cere, cam pe vide. Ce X am o gândire, se gândi perspective, mi-e rău. Ce-i tăi nertat, romelii, ca scoia, n-au unde opeli, o ganvitare buni, romelii, dacă ești mare, bă, am sa chit chemis. Atui se bași, șerce vași, da, și am de ahari tehnologie, bici, ahari codni, stane vași, da, e sa acum ce da Israeli. Mogli detale bzi arbi la părăgă, Israel mă ciul, gad moxa, risi sa șole mai țit, și e cu noru codna, mati codna, ca vezia rebina, da mi smere ce în țarmul de tu, exasi, Ești amasat dacă aș urât pildă, rici midgomebi itsuleba. Roai, marto diabetic iara, marto sischli șacari iara, antepiti procese iar unda cundes, gusizartan sistema normal durunda igos, preparate bi subta unda igos, ara marto șacri zdam ce bi efecti tanamedis, unebeli unda igos, gusizarta sistem bi scuriv, schorgonul bi scuriv, ehla, gamovida ahali motamaș, ehla, hipertenzii, șemdeg, canceri. Autul se bine simți, nu ahal gazda, asta și svitar de pe aici, am asa smo ula unda, am caleb și asa zlebele și am dec și ule pe schap, ti se gargat midis. Race e hebă, kerzot, glicemis, control, se sahali metode biaris, tanamedrui tehnologie, bi, ozdaut, hisat, izgamolubași, teli, scorebi, izgamolubași, matșe ulet, ga controlul, un tkivne ulot, si schlis șakrișem celoba. Aiseti, tehnologie biari, are insulinis, șekvanis, sisteme bi automaturi, insulinis, pompe bi kviamas. Am izdat nebaceile, pa sacartoloși, pita pe sahamci, pa am asara pinaseps. Magram, ce un pacient, ce un medic, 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 ce un BBC, imasin dacă aș fi rebitru, ce în moți n-avea cu canalul, s-a dat nuli de Davidzet. Sacme de ehla, ce în gamul stile pe Suzi Arept, bune brive, s-a iertat și lui s-o federație s-a iertat, dar aramartul diabetis, aramet ginecologta, dar mianta s-a zgodoit, s-a iertat și lui s-o, ce în mertit dreconda, mizunili, da guitmo figum, Federation International Ginecologist Obstetrician, Thessalonic și
Da, ik bovaxsenet, chveni moxsenebebi, chveni moxsenebebs daesren. Qopili prezidenti, mimdinare prezidenti da momovali prezidentits eseti sainteresu khalkhian mat ganatsxades ro chven gavaketet imdeni ramdenis unda shemdegi 20 tsilis gamodobashi gaaketun ganvitareba da ma kveqnebma. Ехала пиробития, хочет ეს განვითარებადი. Израилец კი ესე განვითარებულია მეცნიერებაში, მაგრამ კონსტიტუციაში უწერია რომ განვითარებადია, რომ ფული სხვაგან არ გადაიტანონ და სხვაგან არ ჩადონ. ჩვენთანაც ეხლა საზოგადოება ინტელიგენცია განვითარებულია. Ну, ეხლა ბუნებრივია, არ ვიცი, პოლიტიკოსებმა დაუშვეს შეცდომა თუ სწორი გააკეთეს, რომ საქართველოს ჩაჯდა ამ საერთო ევროპულ ოჯახში როგორც განვითარებადი ქვეყანა. Ჩვენ ხალხს უნდა მიიღო დიდი თანხები. Da, este un chebi tumi, este gamoqenebulia, xedavta tsilebis gamolobashi, tanamedrove samantropo arashenebula sakarteloshi. Da, es shenobebi rats ari 50 ani tsilebis da 60 ani tsilebis arhitekturis shedevri ari. Da. Tsalebshi vizaghi, gzeli koridori da gverdebze otakhebi, es ar ari. Da, tanamedrove logistika ar sheepereba chon ახალგაზრდა ორსულ ქალს არა და ბავშვებს რომლებიც უნდა დაიბადონ თანამედროვე სიტუაციაში. Ამის მომავალში ვარ და თქვენ ამაში გვეხმარებით ასაგური ეს კარგია. Გადა რამას გაცემის დასასრულს უკვე ფაქტობრივად დრო აღარ გრჩება. Ძალიან საინტერესო არის თქვენგან მოვისმინოთ რამდენად მართებული არის გახდომის მიზნით სამწუხაროდ ამ ბოლო დროს შეინიშნება ტენდენცია რომ მოიხმარენ დიაბეტის საწინააღმდეგო პრეპარატებს და რომ ვურჩიოთ ჩვენ მაყურებელს თუ რამდენად ხდება დაზიანება მათი ორგანიზმის მაშინ როდესაც არ გჭირს არაფერი საიმისო რომ დიაბეტის საწინააღმდეგო პრეპარატები მიიღო და მხოლოდ ვიზუალური ეფექტისთვის მოიხმარ ამ პრეპარატს. Ახალ სახელმძღვანელოებში რომელიც შეიქმნა რისხარჯზე ცით ახალი წამბლების გამო. Adre, 10 წლის განმავლობაში, 15 წლის განმავლობაში ეგრეთ წოდებული სახელმძღვანელო guidelines რო ეძახდით არ იცვლებოდა. Ехла წლის დასაწყისში რო გამოდის, ან წლის ბოლოს რო გამოდის guideline, იქ წერია რომ ნახევარი წლის მერე შეიძლება შეიცვალოს, იმიტომ რომ ცნობილი წამლის, თქვათ, ახალი ცნობილი წამლის ახალი თვისებები გამოვლინდება. Კერძოდ ერთი პრეპარატი არის, რომელიც 4 სისტემაზე მოქმედებს დადებითად. მაგრამ თვითონ არ უნდა დაინიშნოს ავანტურობა. Შაქარს აქვეითებს, არტერიულ წნევას აქვეითებს, თირკმლის ფუნქციას აუმჯობესებს და simpaticul nervul sistema samșudeps. Halsarak, șpotva, cargadzinat, hom, didimircevare. Mara, am asta în tot miuhedovat imisarul, amali, aeseti, turpasiari, da, zonașit se regulează ceahte, mara, sagurile, amali, arari, gamogone, buliro, zonașit daiglo. Auzilbot, nu daiglo, specialisti, am specialiste, biciun, rasagurile, olga, olga kalakida, olga samoto, božara, cosmogram. Cuau să am specialiste biciun, ma tân consultația auzilbot, nu ce atardes. Imitor, atunci când dau ușuat, este tit amali, როგორც insulini, da, insulini, s-a scos preparate, iar țarmul din ea, diabetieni, am atropit IPR, tit dau de buli, ma stuare când e insulini, deci, scoare pas gaher tulips. Și el va da vorma de stirpnis funcția, dacă e teba, cahte bați o nași, da, o să uznenia, uprăserie zurgar tulebe, am surie. Amis danișunat chiar și ele, ba, tuton, dar a profesorul mă rog danișnus. Ეგლა ჩვენ და ზოგიერთი ხოცით ესეთი სადაზღვო კამპანიები თავის თავს უფლებას აძლევენ ეკონომიას აკეთებენ და ოჯახის ექიმებს ანიშნებენ ინსულინს. Შედეგი არ არის. Თვითონ დიაბეტიან ამანტობა ძალიან კარგად იცის რა უნდა მიიღოს და რა არ მიიღოს. Გახტომის ვარიანტი რო არის, ეს შეიძლება უფრო საშიში იყოს ამანტობისათვის, იმიტომ რომ დიაბეტიან ამანტობს თუ წესები აქვს და ჩვევები უკვე ხო ადაპტირებული. Sucan amantrops, araperi ჩვევები არ აქვს. Მას კუჭი კარნახობს რომ მიიღოს მეტი საკვები და ვიღაც თულ დაპირდება. Მე ახლა რაღაც ოპერაციას გავაკეთებ და შენ უკვე მორჩები. Ეს ცოტა არასწორია და არასერიოზული, იმიტომ რომ აქ უნდა ამოიწუროს ყველაფერი შესაძლებლობები, რაც წამალ შეუულია და წამლის დოზები, ხანგრძლივობა და შერჩევა ინდივიდუალურად ამანტრობის ეს პრიორიტეტი არის. Ექიმის, პროფესიონალი ექიმის. Ძალიან დიდი მადლობა საინტერესო შეხვედრისთვის და საუბრისთვის, ბანან რამას დაგემშვიდობებით, წარმატებებს ვისურვებთ. Თქვენი შეგახსენეთ, რომ სტუდიაში სტუმარი გახდა დიაბეტის საერთაშორისო ფედერაციის წევრი, ენდოკრინოლოგიის პროფესორი ბატონი რამაზ ყურაშვილი.